მე მგონი ბიზნა ივანიშვილის ხელდასმულმა ფაქტობრივმა უმრავლესობის ლიდერმა ის დევით როზის გენიოსმა ნიშნეაინზე კიდევ ვერ მიხვდა რომ ძალიან ადგილია და მას არავინ არ უსმენს. ამიტომ ყოველად იჭაჭება ამ 4 შაბათის გამოსვლებში, მინდა გითხრათ. რა შეიძლება მე მინდა ახლა ძალიან მტკივნეული საკითხი წამოვწიო, ჩვენ გახს ყოველას გვახსოვს რომ 2014 წლის სოჭის ოლიმპიადის დასაწყისამდე რუსეთის ტერიტორიამ მიიტაცა საქართველოს რუსეთის ფედერაციამ მიიტაცა საქართველოს ტერიტორიის 11 კილომეტრი აფხაზეთის მონაკვეთი. და ჩვენ გვახსოვს მაშინ როცა ჩვენ განგაზიში ზარები შემოვკარით შვიდი სახე საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელმაც განაცხადა, რომ ეს უბრალოდ სოჩის ოლიმპიადის საორგანიზაციო გაკეთებული მიტაცება, თითქოს ჩვეულებრივი ამბავი იყო სოფლიოში მიწების მიტაცება ლოჯისტიკური საკითხებისთვის სპორტული ღონისძიების დასაორგანიზებლად. და ბატონო დავით და უმრავლესობის წევრებს ვეკითხებით, თქვენ დაინტერესდით დღეს რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით? რა მოქმედება განახორციელა საგარეო საქმეთა სამინისტრომ ან საქართველოს პრემიერ-მინისტრმა იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთმა დამატებით 11 კილომეტრი მიიტაცა და გადმოწია სახელმწიფო საზღვარი? და ვინ იქნება ამაზე პასუხისგებელი? საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც ამბობს, რომ მისთვის თურმე დეოკუპაცია და არაღიარება პრიორიტეტი არ არის და მისი მთავარი საქმე არის მახეები დაუგოს საქართველოს პრეზიდენტს და ბიუროკრატიული მანქანებით ხელი შეუშალოს ოფიციალურ ფუნქციის განხორციელებაში. თუ მინისტრი კალაძე, რომელიც პუტინს შეხურებს როგორც მაფიის ბოსს და კანონიერი ქურდის, როგორც კანონიერი ქურდს და მოწიწებით და შიშით უყურებს მას და ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ მის საქმიანობაში, ისე როგორც ტაივანში კასთან იღებდა ფოტოსურათებს. თუ მინისტრ პრემიერ-მინისტრი ხარიბაშვილი, რომელიც საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ საერთაშორისო საზოგადოება არ უნდა ჩაერიოს რუსულ-ქართულ კონფლიქტში და ჩვენ თვითონ უნდა მოაგვაროთ ის ოცნება, რომელიც რუსეთს ჰქონდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომ როგორმე ჩვენი პარტნიორები ჩამოეცილებინა და ერთიერთზე დარჩენილიყო საქართველოსთან. თუ მინისტრი ზაქარიაშვილი, რომელიც რამოდენიმე დღის წინ აცხადებდა, რომ მას არ აქვს პოზიცია უკრაინაში, რუსეთის აგრესია არის თუ არა, სრულიად გაუგონარი განცხადება მინისტრისათვის, მით უმეტეს რეინტეგრაციის მინისტრისათვის. თუ ადამიანი, რომელიც აცხადებს, რომ ჩვენ გარკვეული სახელმწიფო ებრივი სახე უნდა მივცეთ მარიონეტულ რეჟიმებს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონში. ვინ აიღებს ამ საკითხებზე პასუხისგებლობას? მით უმეტეს მე მაქვს ძალიან სერიოზული პესიმიზმი თქვენთან მიმართებაში. თქვენ აიღეთ პასუხისგებლობა რაფალიანცის გამოძიებას და არ გამოიძიეთ. თქვენ აიღეთ ბატონო დავით პირადად პასუხისგებლობა, მაგალითად დეპუტატ ციკლაურთა თავდასხმასთან დაკავშირებით და თქვით რომ მალე იქნებოდა შედეგები. სად არის შედეგები ბატონო დავით, გეკითხებით? თქვენ დღეს შემოგაქვთ უკრაინის რეზოლუცია, ძალიან კარგი. პირველად ამდენი თვის შემდეგ ჩაწერეთ რუსული აგრესია. მაგრამ ეხლა უკვე მსოფლიო თანამედროვე სამყარო სხვა ეტაპზეა გადასული. ეხლა არის საჭირო სანქციები, ის ერთადერთი ეფექტური მექანიზმი, რომელიც რუსეთის ფედერაციას გააჩერებს. და ეს აქციები ჩვენც უნდა შეუერთეთ ამას, მით უმეტეს რომ ევროკავშირმა ძალიან კაფიოდ მოგვიწოდა ამასთან დაკავშირებით. უნდა გამოუკვეთოთ საქართველოს ხელისუფლების, აღმასრულებელი ხელისუფლების ვალდებულება, რომ იმოქმედონ ისე, როგორც არის საქართველოს ინტერესებს, თორე ჩვენ რეზოლუციას მივიღებთ და ხოლმე მინისტრი კალაძე გამოვა და იტყვის, რომ ეს არ არის აგრესია, ან მინისტრი ზაქარიაშვილი იტყვის, რომ მოლაპარაკება უნდა მოხდეს მხარეებს შორის და ორივე მხარე ძაბავს სიტუაციას. ეს როგორ გავაკონტროლოთ? პირდაპირ ჩავწეროთ ამ რეზოლუციაში, რომ აღმასრულებელმა ხელისუფლებამ ეს პრინციპები უნდა დაიცვას. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთელი თვეების განმავლობაში საქართველოს მთავრობა იკავებდა თავს კიცა და კაფე ოპოზიციის დაფიქსირებისათვის, იმიტომ რომ მათში არის ეს შიში და რიდმ ტრისადმი და ამ შიშმა და რიდმა სოფლიო ისტორია გვაჩვენებს. აქ ციტირება იყო სოფლიო ისტორიის. ძალიან ბევრ სახელმწიფოს დააკარგვინა ტერიტორიები და იგივე გზაზე გავარ ჩვენ. მაშინ როდესაც არც იმ აფხაზეთის მიტაცებულ ტერიტორიაზე არ ხმას არ ვიღებ, არც ოკუპაციის ხაზის გარმოწევაზე ხმას არ ვიღებ და როგორმე ვცდილობ დავათოთ ურთიერთობები. სწორედ ამას იყენებს პუტინის რეჟიმი და აი ამ შიშს ხედავს თვალებში, ამ ხელისუფლების თვალებში და კიდევ უფრო მეტ აგრესიულ ნაბიჯებს გადადგავს. დიდი მადლობა.